ჯერ ცოტა მოდის, მე გრაფიკში ვარ ახლა ჩავარდილი. ოფრის ნახევარი საათია, დიდი 1 საათი არც. ჭიჭინაძეების ოჯახში წყალი მხოლოდ დილით მოდის. რუსთაველის ქუჩის მოსახლეობას 2 საათი აქვს, რომ ჭურჭელი წყლით ავსოს. ავზებში აღებულ წყალს ადგილობრივები საყოფაცხოვრებო საქმიანობაში იყენებენ. სასმელად კი გადადუღებულ ან მაღაზიაში შეძენილ წყალს მოიხმარენ. ვაჩერებთ აღებულ წყალს და მე გადავიღებთ ხოლმე. Да пимаз да ოკანიდან пиратат ვერიდებით. დაილეთება მერე ვსვავთ. ვერგებულობთ როდის არის რასუფთა და როდის არ არის და იზოლებული ვართ მასე გავაკეთოთ. წლის გრაფიკსა და ხარისხზე ქალაქის სხვა ქუჩების მაცხოვრებლების ჩივიან. უკმაყოფილო მოსახლეობა ამბობს, რომ დებეტის შემცირების გამო საოჯახო ტექნიკის გამოყენება უჭირთ. ამას ისეთი ყითელი იყო, რომ შეუძლებელი იყო ანიმის დალევა და ან კიდე საჭმეში ხმარება. მყიდურობდი წყალს და ვაკეთებდი მას. წასნაპური არ აქვს და არ მეწოდება გამაცხელებას, რომ გაცხედდეს წყალი. ეხლა სარწყმა ვერ ვაკეთე, ველოდები ხვალდილით დღეს რაც მოვასწრე გავაკეთე, დანარჩენი ხვალდილით. ფერი ნუტქვით, მე ის მაგ გაკეთებული მარლა. რანზე ყოველ მეორე დღეს ვცვლი იმარას, რომ შავდება სულ. 1-2 საათი მოდის ცოტა შედარებით ნორმალურად. ფაქტობრივად 10-11 საათი მე გამოთფობლის ჩართვა მეც ძალიან მიჭირს. იყო მომენტი, რომ ძალიან ცუდი წყალი მოდიოდა, საშინლად ჭუჭყიანი. არ არის ნორმალურად წყლის საქმე ახალციხეში. ქალაქ ახალციხის მოსახლეობას ერთი თვია რაც წყალი გრაფიკით მიეწოდება. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაში ამბობენ, რომ დინარის ამღურების გამო კომპანია იზოლებული გახდა. ურავლის წყალი სათავე ნაგებობაში აღარ შეეშვა, რამაც დებეტის შემცირება გამოიწვია. ჯერჯერობით ქცევდება ეს ერთეულის რომის პროცესი, ამიტომ დინარეს ვერ უშობ ჯერჯერობით საკუთრე სათქურებში, ამიტომ წყალმომარაგება ისევ წყაროებიდან ხორციელდება. დინარის ქვეშ გაკუთრა ამ შემთხვევაში არ არის შესაძლებელი, ამდენად შეზღუდულია წყალმიწოდების გრაფიკი. წყლის ხარისხთან დაკავშირებით პრობლემა არ არის. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაში ჯერ კიდევ ერთი თვის წინ ფიქრობდნენ, რომ მოსახლეობა სასმელ წყალს ძველი გრაფიკით მაისიდან მიიღებდა. სასა სიხარულიძე ამჯერად ვარაუდობს, რომ ახალციხეს წყალმომარაგება თვის ბოლოს აღუდგება.